გაგვეცანი. გარჯო, მე ვარ მარიამ ზაგარაიშვილი. საიდან ხარ მარიამ? მე ვარ ქუთაისიდან. პირველად ხარ ტელევიზიაში? არა, უკვე რამდენჯერ ყოფილი ვარ. რამელ მუსიკის ჟანრს გამოარჩევდი? K-pop-ს. K-pop-ში რომელი ჯგუფები მაგწეს? BTS და Blackpink. და რატომ BTS და Blackpink-ი? სიმართლე რომ გითხრათ, უფრო მუსიკები მომწონს, ძალიან კარგი გემოვნება აქვთ, მით უმეტეს ბიჭებს და გოგოებსაც. რა სეტყვოდი ახლა შენს პედაგოგს, შენს მასწავლებელს? ნატო ჩაკვეტაძე რომ არა, მუსიკა რომ არ ესწავლებინა ჩემთვის, ჯერ არ ვიცოდი მე რა გამოვიდოდი. ამატებებს გისურვებ. მადლობა. უკრობის შუქით შემოსილს ხედავ შენი მზის ჩასვლა ნურც და მენახოს ჩემი ოცნების სათფავ და დედავ ჩემი ცხოვრების ოქროს მენახო შენ ჩემთვის ვსე ხარ ამომავალი სული სიმაღლე ვგულის ნათელო არის მრავალი მხარე ლამაზი მაგრამ არ არის სხვა საქართველო შენ ჩემთვის ვსე ხარ ამომავალი სული სიმაღლე ვგულის ნათელო არის მრავალი მხარე ლამაზი მაგრამ არ არის სხვა საქართველო ოღონცუ კონდეს ხილვანათელი ქვეყნად რადგინდა შენ სხვა ქონება რა პატარა სამშობლო ჩვენი ნიავის ერთი ჩამოქროლება შენ ჩემთვის ვსე ხარ ამომავალი სული სიმაღლე ვგულის ნათელო არის მრავალი მხარე ლამაზი მაგრამ არ არის სხვა საქართველო მრავალი მხარე ლამაზი მაგრამ არ არის სხვა საქართველო